კვირის ბოლოს, როცა უქმეებზე განტურთვის დროც დგება, ალბათ ხშირად ბევრსაც კი ვფიქრობთ, თუ სად შეიძლება წავიდეთ, რომ დრო სასიამოვნო გარემოში გავატაროთ და გემრიელი კერძებით დავაგემოვნოთ. ხო და მეც სწორედ ახლა აღმოვაჩინე, რომ დედაენის პარკში თურმე სთრით ფუდის, მუსიკის და დროს ტარების ფესტივალი იმართება. ამიტომ სანამ ცივი ზამთარი კარს მოგვადგება, ვფიქრობ, არჩევანი სწორედ ამ სივრცეზე უნდა შევაჩეროთ. ხო, მთავარი არ მითქვამს, ამბობენ, რომ აქ არა მხოლოდ გემრიელი კერძების დაგემოვნებას, არამედ ახალი გემოების აღმოჩენასაც შევძლებთ. ჩვენი ქალაქის სთრით ფუდს ხომ თავისი გემო აქვს. სხვადასხვა კუთხის არომატებით შეზავებული და ძველ ტრადიციასთან შერეული, სიახლით გაცოცხლებული. შაბათ-კვირას დედაენის პარკი კერძების სურნელით ნამდვილად აივსო. გამარჯობა. ბევრ სხვა საინტერესო გემოებთან ერთად დღეს მოვიტანეთ წალმახასოკო, სულგუნი, რომელიც შეგემებული იქნება რაღაც იმერული გემოებით, მომჟავო მოტკბო ელემენტებით. ზემოდან მოვათავსებ სულგუნის ბურთულას, რომელიც არის ნადუღის კრემი, ასე ვთქვათ. ზემოდან შევხამებთ გოგრის აჯიკას. ფიქრობთ, რომ შემოდგომისთვის დამახასიათებელი გემოებია. სტუმრებს თავაზობთ ავთენტურ მექსიკურ ტაკოებს. ანტაკოს კერძო თქვია ალპასტორი და განსაკუთრებული არის იმითი, რომ მექსიკაში ჩაიტანეს ლიბანელებმა 1900-იანების დასაწყისში და ტრადიციულად კეთდება შაურმის აპარატზე. ანანასით და გამოწერილი გვაქვს აჩიოტე, რაც არის ღორის საკმაზე არის მექსიკური და მაგას ვიყენებთ ძალიან ბევრს და მაგითაც აქვს განსხვავებული გემო. სთრით ფუდ ფესტივალი ყოველ წელს სტუმრებს განსხვავებულ და საინტერესო კონცეფციას თავაზობს, რადგან აქ ძირითადად ისეთი ადამიანები იკრიბებიან, რომლებსაც გათანამედროვებული კერძების ხილვა და კულინარიული სიახლეების მოსინჯვა სურთ. სახელებს არ ვიმახსოვრებ, მაგრამ ყოველთვის ახალი გემო არის და ყოველთვის ვცდილობ, რომ ვიპოვო. სთრით ფუდ თითქმის არასდროს არ გამოკლები ვარ, თუ დავდივარ, მიყვარს ეს ფესტივალი. ანუ წელს ჩემთვის აღმოჩენა იყო ვეგანური ბურგერი. არის რაღაც ურთიერთობები, რაღაც აზრთა გაცვლა, გამოცვლა და ჩემთვის ეგ ყველაზე მნიშვნელოვანია. ძალიან მიხარია, რომ დღეს ვარ აქ და ვფიქრობ, რომ არის ძალიან კარგი შესაძლებლობა, არა მარტო თქვა საკვები, ასე თქვა ინდუსტრიაში დასაქმებული კომპანიებისთვის, არამედ ზოგადად ამ ქალაქის მცხოვრებლებისთვის, რომ გამოვიდნენ გარეთ, განიტვირთონ. უშედარებით უფრო ჩვენი თაობაც საკმაოდ ბრავლად არის, ეგაც ძალიან სასიამოვნოა. ჰაერზე გემრიელი საჭმელები, კარგი სასმელი, ძალიან სასიამოვნო სიტუაცია. ქუჩის საკვები, ეგრეთ წოდებული სთრით ფუდი ცხოვრების აჩქარებულმა რიტმმა გამოიწვია. როცა სადღაც გარბი ხარ და კაფეში ან რესტორანში შეკვეთის ლოდინისთვის დრო არ გაქვს, შეგიძლია ქუჩაში სწრაფად და იაფად გემრიელი საკვები მიირთვა. სთრით ფუდის კონცეფცია კი საქართველოში სულ უფრო პოპულარული ხდება. ამის მნიშვნელოვანი მაგალითი სწორედ ეს ფესტივალია, სახელწოდებით გაუსინჯე თბილისს გემო, სადაც შეგიძლია ტრადიციული კერძების კომფორტული, მარტივი და სწრაფად საჭმელად მოსამზადებელი ვერსია იხილო. გვაქვს საშუალო ზომის აჭარული ხაჭაპურები, მაგრამ ასევე ვთავაზობთ მომხმარებელს აჯიკით ყველში, ასევე გვაქვს ლობიოთი, ასევე გვაქვს ჩილით მექსიკური სოუსი კონკარნე და გვინდა, რომ ეს საჭარულის კრასტი რაც არის, ეს იყოს რაღაც ქართული თეფში, ვით რომელშიც შეგიძლია ჩადო ყველაფერი. ჩვენ ვთავაზობთ ხალხს გრილზე შემწვარ ქათმის ხორცს, იაკიტორის სტილში შემწვარ კარტოფილს, ტორტიას პურში ჩადებულს, გვაქვს ჩვენი პომიდორის სოუსი, ისპანახი და ხახუს წყლი. წელს ფესტივალი ყველაზე მასშტაბურია, მასში მონაწილეობას 23 კვების ობიექტი იღებს. დედაენის პარკში კი სთრით ფუდის კონცეფციის ქართულ კერძებს ქალაქის საყვარელი პროფესიონალი თუ დამწყები მზარეულები ქმნიან. სწორედ ქართული სთრით ფუდი იყო ის კონცეფცია, რითიც ფესტივალის ორგანიზატორებმა მონაწილეები შეარჩიეს. გაითვალისწინეთ, რომ თუ ამ ღონისძიებაზე მოხვედრა გსურთ, უპირატესობას ყველასგან გამორჩეულ ინოვაციურ მზარეულებს, გუნდებს და ახლად გახსნილ ობიექტებს ანიჭებენ, უკვე შექმნილი კერძებით თუ იდეებით. ეს არის სივრცე, სადაც შეუძლიათ, რომ ახალი იდეები დატესტონ პირველად, ცადონ, შესთავაზონ მომხმარებელს და პირდაპირ მიიღონ უკავშირი, როგორ მოწონთ და შემდეგ გახსნან უკვე კვების ობიექტი. სტუმრებს რაც შეეხება, მათთვის ბევრი ახალი საინტერესო იდეა გვაქვს, რისი აღმოჩენაც შეუძლიათ და ასევე არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თავშეყრის ადგილი, სადაც მეგობრებთან და ოჯახის წევრებთან ერთად შეიკრიბონ.
სივრცე, მწვანე პარკი, სუფთა ჰაერი, ბევრი ბედნიერი ადამიანი და ადგილი, სადაც ყველას ერთმანეთის და რაც მთავარია, საჭმლის სიყვარული აერთიანებს. ფესტივალის მთავარი მიზანი, ახალი გემოების აღმოჩენა გრძელდება. ქუჩის გასტრონომიით დაინტერესებულ ადამიანებს კი შაბათ კვირას დედაენის პარკი კვლავ უმასპინძლებს. სასტა სთრით ფუდ ძალიან დიდი მადლობა, მაგრამ ჩვენ რას გვერჩვენ დილაუთენია. ჩემი აზრითაც კრიმინალი არის თბილისსაც ამ სიუჟეტის ცხე. ხო, მით უმეტეს ზოგი 5-ზე და 6-ზე იყვიწებს და ასე შემდეგ. მოკლედ, მაგრამ ზოგი ხო. ხო, მაგრამ ეს ყველაფერი არის ძალიან გემრიელობა და ძალიან დასაფასებელი ამბავი, რა თქმა უნდა.